გაკუკ, მამიკო სახლშია. მამა? აქ რა ჯანდაბა გინდა? ან სად ეგდი ამდენი ხანი? გზე მოვიტანე. როგორც თქვი, რომ მოვიტანდი. უბრალოდ ვიღაც გოგო გავიცანი გზაში. დიდი ალბათობით ბოზი იყო. და სიფილისი გადამდო. მაგრამ ნუ მაგ გრძელი ისტორია. ვერ გიტან, შენ მე ცხოვრება დამინგრიე. მე რა შუაში ვარ, შენ ცხოვრებაში არ ყოფილ ვარ მე რომ დამინგრია. ღადაობ ხო? ჩემი 20 დაბადების დღე, სამი მამინაცვალი და ემოობის ფაზა გამაზე. ხომ არა, გზე ხომ მოვიტანე. უბრალოდ მე მგონი მადა გაუგიდა, იმდენად დიდი ხნის წინ ვიყიდე. ამას აქ დავტოვებ. კიდოს. მე წავალ ახალ ძეს მოვიტან. კარგა. მამა, არა, ისევ არა.